საკმარისად საინტერესო პრინციპში შეიძლება ვთქვათ რომ უპრეცედენტო რამ მოხდა საქართველოში თბილისის ჰამქარის მიერ გუშინ გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე ორთაჭალში არსებული ისტორიული შენობის გადარჩენის პასუხისმგებლობა თავის თავზე აიღო კომპანია სოკარმა დღეს იამონებით მინდა წარმოგიდგინოთ კომპანია სოკარის გენერალური დირექტორი ბატონი ირაკლი ზუბიტაშვილი და თბილისის საკრებულოს წევრი პოზიციაში შეიძლება შეგაწყვეტინოთ არ გახლავართ გენერალური დირექტორი არ გახლავართ დიდი ბოდიში ვარ სოკარ ენერგი ჯორჯიას მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი კი ბატონო და თანაცინაურობა. დიდი მადლობა. ენა მიყიულა. და ალექსანდრე ელისაშვილი, ყველასთვის ცნობილი ჩვენი საკრებულოს წევრი, სალომე, გთხოვდი რომ პრინციპში რადგან შენ მოამზადე ეს მასალა, შენ წაგვიზღვე და ჩვენ ასე ვთქვათ, შემოვალთ ნელ-ნელა შენს გაკეთებულ მასალას. მოგესალმებით, მივასალმები სტუმრებს. ჩვენ ხშირად გვისაუბრია სახელმწიფოს როლზე და პასუხისმგებლობაზე კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენის საქმეში და დავიწყეთ ამ ბოლო დროს ხშირად საუბრობთ ხოლმე კერძო სექტორის საზოგადოებრივ სოციალურ პასუხისმგებლობაზე. Ერთ-ერთი თემა არის სწორედ ეს. Ბევრს არ ვისაუბრებ, მე დავეყრდენი აი ამ ინფორმაციის მოძიების დროს თბილისის ჰამქრის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას და მოკლედ გაგაცნობთ შენობის ისტორიას. შენობა ორთაჭალხესთან იალბუზის 18 ნომერში მდებარეობს. მისი ეს არის პოლონელი არქიტექტორის შიმკევიჩის მიერ შექმნილი, არქიტექტურით შექმნილი ნაგებობა, რომელიც სომეხ მეცენატს გაბრიელ თამამშევს ეკუთვნოდა. Მას კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი არ ჰქონდა, რის გამოც 2014 წლის 23 მაისს მერიამ თბილისის მერია მისი დემონტაჟის ნებართვა გასცა. ბრძანების ამოქმედებამდე შენობის გადასარჩენად თბილისის ჰამქარმა ჯერ ინვესტორს მიმართა თხოვნით და პარალელურად მოლაპარაკებები დაიწყო ძეგლთაცვის სააგენტოსთან. სააგენტოში არსებულმა საბჭომ შენობას ძეგლის სტატუსი აღუდგინა, რის შემდეგაც მერიამ დემონტაჟის ნებართვა შეაჩერა, თუმცა შენობის ძეგლად გამოცხადებას ხელი არ მოაწერა მაშინდელმა კულტურის მინისტრმა ბატონმა გურამოდიშარიამ. ჩვენ კულტურის სამინისტროსაც დაუკავშირდით დღეს და ვკითხეთ, შევიდა თუ არა ბრძანება სააგენტოს მხრიდან ასეთი ტიპის ბრძანება და მართლაც იყო თუ არა უარის მცდელობა და მოაწერა ხელი არ მოაწერა, ანუ ეს დადასტურება გვჭირდებოდა თავის დროზე და გვითხრეს რომ ასეთი ბრძანება არ შემოსულა კულტურის სამინისტროში, არ დაადასტურეს ეს ინფორმაცია. ამის კიდევ ერთხელ განსახილველად სტუდიაში სტუმრები გვყავს და მათთან ერთად განვიხილავთ და მე ჯობერ გადავიდეთ კითხვებით უკვე სტუმრებთან და ვკითხოთ უშუალოდ როგორც გადაწყვეტილების საფუძველზე ჩვენ სტუმარს ასევე ბატონ ალექსანდრე ელისაშვილს მნიშვნელობაზე ასეთი ტიპის გადაწყვეტილებების ქალაქის კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენის საქმეში. Მოგესალმებით ბატონო ირაკლი. პირველ რიგში გავაცნოთ ტელემაყურებელს რა პროექტი უნდა განხორციელებულიყო ამ შენობის ადგილას და რა საფუძველი ჰქონდა იმ გადაწყვეტილებას რომ შენობა დღეს აღარ დაინგრევა და შეუნარჩუნდება ქალაქს. მოგახსენებთ. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო რომ აფრთხილება და იმ გარემოზე ზრუნვა, სადაც კომპანია არსებობს, ეს სოკარის ღირებულებაა ზოგადად. მე მინდა დავამატო ორი ოდა სიტყვა, რაც მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება, ზოგადად აი ამ შენობის გარშემო, რომელიც 1900-დან 1905 წლამდე შენდებოდა, იგი ეკუთვნის თამამშევს, როგორც აღნიშნეთ. ეს არის ძველი ისტორიული უბანი ნავთლუხი. ჯერ კიდევ ვახუშტი ბატონიშვილთან მოიხსენიება ნავთლუხი, როგორც ადგილი, სადაც მტკვრისპირას ნავთი მიედინებოდა. ლუღი თურქული სიტყვა და ადგილს ნიშნავს, ნუ ნავთი გასაგებია. სადა ეხლა ეს ნავთი? რა ვიცი, ამაზე სოკარი ვაწვის. იმ ნავს ჩვენ ჩაედინებოდა მტკვრით ბაქოში, მე უკვე არა, აქ არის ადგილობრივი მოსახლეობის მიერ ჭების საშუალებით ნავთის მოპოვებაზე საუბარი და არა სიტყვაზე ნავთობოვებაზე და მოწოლობაზე. თამამშევმა ჯერ კიდევ 1900 წელს მიმართა მაშინდელ ქალაქის ხელმძღვანელობას, მთავრობას განცხადებით და პროექტით, რომ ნება დაერთოთ იმ ადგილზე, სადაც მას ჰქონდა საკმაოდ დიდი ფქვილის საწარმო, რომ აეშენებინა ორსართულიანი სააგარაკო ოსობნიაკი, ასე ვთქვათ. ანუ ეს სახლი რეალურად მისი ოსობნიაკი იყო, როგორც ვთქვი. თავდაპირველი სტატუსი იყო ასეთი, დიახ, მისი საცხოვრებელი სააგარაკი. ალექსანდრე შიმკევიჩი თბილისის იმდროინდელ არქიტექტურაში ძალიან ცნობილი პიროვნება იყო. არაერთი მნიშვნელოვანი ნაგებობა ეკუთვნის მას თბილისში, როგორც არის მაგალითად თბილისის კონსერვატორია, ასევე შოთა რუსთაველის სახელობის თეატრი ტატიშევთან თანაავტორობით, უზენაესი სასამართლოს შენობა, კეთილი, კი ბატონო. ამის მიუხედავად მას ძეგლის სტატუსი არ ჰქონდა. 1895-1891 წლების განმავლობაში, 6 წლის განმავლობაში
Shimkevichi iqo khalakis tavari arkitektori, ase vtkvat. Es nagebobats soret misi autorobit ari, misi autorobis ari. Shemdgom ukve sabchota periodchi gzebis rekonstruktsiastan dakavshirebit წარმართულმა სამუშაოებმა და მთლიანად ამ პროცესებმა განაპირობა ის, რომ ეს შენობა პრაქტიკულად ორმოში აღმოჩნდა. Და ერთადერთი შესაძლებლობა, რომ შენარჩუნებულიყო და გადარჩენილიყო შენობა, მიგვენიჭებინა მასთვის სიცოცხლე, ხელახალი სიცოცხლე, გამოიხატებოდა იმაში, რომ მომხდარიყო შენობის წამოწევა იალბუზის ქუჩის საავტომობილო მაგისტრალის დონეზე, ქუჩის დონეზე. Ამის განსახორციელებლად ჩვენ მოვიძიეთ და მოუძებნით ჰოლანდიური კომპანია ბრესერი, ჰერმან ბრესერის. Ანუ რეგლი უკაცრავად კითხვა უნდა დაგისვათ. Ანუ ეს ყველაფერი ხდება მას მერე, როდესაც თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ ვთქვათ, ეს დემონტაჟ არ დაექვემდებარებოდა თუ აი ქრონოლოგიურად როგორ იყო? Ეძილი მოგეცნოთ. Ანუ თქვენ იცოდით რა, ვთქვათ, ამის შესახებ მანამდე, თუ უბრალოდ ეს ობიექტი, როდესაც გჭირდებოდა თქვათ ბიზნესის განვითარებისთვის, მერე აღმოჩნდა, რომ ასეთი მნიშვნელოვანი იყო და შეიცვალა კომპანიის მიდგომა. Თუ აი როგორ იყო? ზოგადად კიდევ ერთხელ ვიტყვირო, ჩვენი ძირითადი პრინციპია ნებისმიერი სახის განვითარებისთვის შევისწავლოთ გარემო და არ დავაზარალოთ ეკოლოგია, არქიტექტურა. თავდაპირველი გეგმა რა ქონდათ იმ ადგილზე? ვთქვათ, არ იცოდით რა, რომ ასეთი მნიშვნელობისა იყო? ვთქვათ, რა ჩაანაცვლეთ, ანუ რა დათმეთ? ეს საინტერესო არის. Არსებობს იქ პროექტი, ამ ადგილას განსავითარებელი პროექტი. Ეს იქნება საზოგადოებრივი დანიშნულების, რა თქმა უნდა, კომერციული დატვირთვაც იქნება. Უბრალოდ ეხლა ამ ეტაპზე თავისუფლებას მივცეთ და არ გავაჟღერებ ამ პროექტის კონკრეტულ დაინგრედ, მაგრამ ნებაყა იურიდიულად მათ ქონდა დანგრევის უფლება. აბსოლუტურად. ძეგლი სტატუსი არ ქონდა და ხელისუფლება არ უბრუნებდა ძეგლი სტატუსს. ახალზე მაქვს ლაპარაკით ორი ძველს. Თავის წოდებები მოეკითხება. Წასვლის წინ ნაციონალური მოძრაობის მერიამ 15 ივნისს იყო ახალი არჩევნები და 23 მაისს მოაწერეს ხელი დემონტაჟის ნებართვას. სოკარს ჰქონდა სრული უფლება რომ დაენგრია. Თუმცა გავაგრძელებ თქვენის ნებართვით დიდი ბოდიში. Მაგრამ ახლა სხვაგვარად წარიმართა პროცესი. Ჩვენი პრინციპებიდან და ზოგადად ჩვენი ფილოსოფიიდან, ჩვენი მიდგომიდან, კორპორატიული ფილოსოფიაზე არის საუბარი, გამომდინარე ჩვენ მოვახდინეთ კვლევა. ქალბატონმა ლალი ანდრონიკაშვილმა შეიმუშავა ძალიან კარგი კვლევა და აქედან გამომდინარე აღმოჩნდა, რომ შენობას გააჩნია მაღალ არქიტექტურული ღირებულება. ამან დაბადა მოტივაცია და პასუხისგებლობა, რომ ეს შენობა შემოგვენარჩუნებინა ქალაქ თბილისისათვის. რა თქმა უნდა, ამაში ჩაერთო თბილისის ხამხარი, დიდი მადლობა ბატონ ალეკოს. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს, რომელმაც ძალიან კარგად იმუშავა ჩვენთან ერთად და შესაძლებელი გახადა ამ პროექტის განხორციელება. Და მაგრამ მას მერე, როდესაც თქვენ უკვე გადაწყვეტილება მიიღეთ, რომ თქვა არ შეეხებოდით და მანამდე სადაც ეს იცით როგორ არის, ეს სინქრონულად ხდებოდა, რა თქმა უნდა, თავიდანვე მივიღეთ გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ცხადი იყო, რომ საქმე გქონდა არაორდინალურ სიტუაციასთან. ეს ცხადი იყო, ანუ ზოგადად კლინიკური დაკვირვებითაც, გარე დაკვირვებითაც კი უკვე ცხადი იყო, რომ ეს იყო არქიტექტურული შენობა. შემდგომ უკვე განვითარდა პროცესები, როგორც ყვები ამას იმ ქრონოლოგიით. Უნდა აღინიშნოს კომპანია ბრესერი, მისი უნიკალურობა, მისი დიდი გამოცდილება მსოფლიოს მასშტაბით, თუნდაც ის, რომ რამოდენიმე წლის წინ ქალაქ ბაქოში ამ კომპანიამ უზრუნველყო დიდი საცხოვრებელი სახლის ჰორიზონტალური გადაადგილება ერთი ადგილიდან მეორე ადგილას. ჩვენი პროექტი საქართველოში, რაც განხორციელდა, უნიკალური არამხოლოდ ამიერკავკასიაში, არამედ ევროპის მასშტაბითაც, რადგან 3-4 მეტრით მიწის სიღრმიდან შენობის წამოწევა არ განხორციელებულა არსად გარდა საქართველოს. ეს პირველი პრეცედენტია და საკმაოდ აღსანიშნავი თემაა. Ძალიან საინტერესოა, ალიკო, აი ამის ასე ვთქვათ პოლიტიკურ ხარეზე რას გეტყოდი, იმიტომ რომ დაიწყო ლაპარაკი და ალბათ მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ კიდევაც ერთია, რომ ძალიან კარგია კომპანია, როდესაც ვთქვათ ასეთ კეთილებას იჩენს და მეორე მხრივ ძალიან ცუდია, როდესაც ხდება ის, რაც. Კი ბატონო, პოლიტიკურზე ვთქვათ და არაპოლიტიკურზე, პირველ რიგში დაიწყოთ იმით, რომ მე ვარ ძალიან ახტაცებული დღეს, გაურებული განცდა მაქვს. Თან ძალიან ახტაცებული ვარ იმით, რაც ხდება და რა ჩემი თვალითაც ვიხილე. ეს პრეცედენტი მეგონი არ ქონია ხო შენს პრაქტიკაში? რაც დაახლოებით 80 წელი თბილისში მსგავსი არ მომხდარა. მარჯანიშვილის თეატრი არის უკან გადაჩოჩებული რამდენიმე მეტრით 30 წლებში. ახტაცებული ვარ აი ამით, რაც ნახე
Sum conda videoclipze, na nahi Europul cala capșii rogor, acete bem zgaus rames, rogor cei veni cei nu bepsem, acete. Ii dașam geografii zare, cum vedem, dar este documentul filmem, rogor mi-a făcut. Da, da, sum in doada ce mi toalit mei, na xada ce mi cala capșii mă ochdari cu așa, este tip acizi mă proba, istorie uli mem cu dreobisă. Am i toar afta ce bolide, zalian de dimadloba compania Socars. Arz dos șeheba am compania asta n-am conia, da, megonaro, e sigur, m-au nebluri compania, e mitoro ce mi ganz titunda, da, engria testa, var, țalian ahta cebulia, țalian dres, audio di patara, bau și uitai, filme și rați conda, n-am nahi, sunt nahi, ahla dres, da, vehebu, i-am conda, pești, da, ucură, de saci, 8 cm, rogor, ca iudre, n-ai tangratebi, domkratebi, am și nu basta, ai surazeți, mi-o snebi, ai sa ai pir, da, pir, schoreba și nahi, da, meore scriu. Var ძალიან დაცხუნული იმით რომ შენობა რომელიც კულტურის ამინისტრომ და თბილისის მერიამ გაწირეს დასანგრევად იურდიულად გაწირეს დემონტაჟის ნებართვა იყო გაცემული და ძეგლის სტატუსს არ უბრუნებდა ახალი ხელისუფლება არ უბრუნებ გურა მოდი შარიან თბილისის სამქრის გოგოებმა და მათ ძალიან დიდი მადლობა ცირაილისაშვილს თამარ ამაშუკელს ძალიან ბევრი იმუშავეს. ამაზე მე აი სიმართლე გითხრათ, საპანაშვილო განცდა მქონდა და იქ რო გავივლიდი ხოლმე ცოტა თვალს ვარიდებდი, იმიტომ რომ ზღენოდა შენობის, იმიტომ რომ ვიცი მეგონა რომ დაანგრევდნენ. გოგოებმა წერილები მიწერეს, პასპორტი აღადგინეს, შენობის შექმნეს, გაუგზავნეს კულტურის სამინისტროს და ბატონმა უდიშარიამ წინ ამინისტრმა ხელი არ მოაწერა, არ არისო ძეგლიო. ანუ წამი შიმკევიჩი, რომელსაც შესანიშნავი მემკვიდრეობა აქვს თბილისში, ხო რამდენიმე შენობა იყო ჩამოთვლილი. ამ შენობის ეზოში არის ილია ჭავჭავაძის აქ ფოტო გადაღებული. თამამშევს ყავს ძალიან ბევრი ადამიანი, დიდარი ქართველები შეკრებილები, სარაჯიშვილიცა, მათ შორის ილია ჭავჭავაძეც და იქვე იყო წისქვილი თამამშევს ეს ზორთაჭალის კუნძულის გადმოღმა იყო. Dar nu mere, nu mă cred, tu gândi că Meriam azi mă cred, magra. Meriam, țina Meriamat, țina culturii samnistromat, ahalma Meriamat, narmania asta m-a dobit, da, ahalma culturii samnistromat, e și nu bagațiles, da, utres, investor, stru, ați gândit aici, ce e ovul tu ești cu irodit imazerom, tbilis și investoris, sindista, namusta, investoris, gibesari, morgebuli, cu elaperi. Investor sac, namusi, hdebam zgausiram, arax, namusi, gadaulis, rogorț, როგორც ურს მირზა შაფის ქუჩა იქნება თუ არაერთი სხვა როგორც უნდა ისე გადაულოს და ეს ის ბრწყინვალე გამონაკლისია როდესაც კომპანია Socars და რა ქნა ეხა გული წმება რომ ქართულ დეველოპერებს ქართულ კომპანიებს ზარგვი არ უტოკდებათ ისე შეუძლიათ გაანადგურონ 200 და 300 წლის შენობა და კომპანია Socars-მა აზერბაიჯანის სახელმწიფო ნავთობ კომპანიის წარმომადგენლობამ აი ეს ისეთი სიფაქიზე გამოიჩინა და ისეთი პატივისცემა am შენობის მიმართ რო არის ძალიან ახტაცებული ამით და ძალიან დათხუნული ჩვენ როგორ არ გვანაღლებს საკუთარი ურბანული მემკვიდრეობა საკუთარი ისტორიული მემკვიდრეობა და აი ამ კომპანიას აღმოჩნდა ასტი სინდისტა ნამუსი. არა და ამას კანონი უნდა აწესრიგებდეს, ამას კანონი უნდა არეგულირებდეს და ბიზნესმენებს, კომპანიებს არ უნდა ქონდეს დეველოპერებს, მათ სინდის ნამუსი არ უნდა იყოს დამოკიდებული მხოლოდ ეს რამე. Da, კიდევ ერთი კარგი რამ რაც ხდება, ეს არის პრეცედენტული ამბავი. Პრეცედენტული ყველასთვის იქნება საჩვენებელი. მეორე კარგი რაც ხდება, გააკეთებს არაჩვეულებრივ ბიზნეს იქ. Სასტუმრო იქნება თუ რა იქნება, არ ვიცი, მაგრამ სულ ამას გავიძახი. Კულტურული მემკვიდრეობა, ურბანული მემკვიდრეობა, ეს არის დიდი საფუძველია იმისათვის, რომ დიდი საინვესტიციო რესურსი. ჩვენ, როდესაც ვანადგურებ ძველ შენობებს, უზარმაზარ ფულს ვაკარგვინებთ საკუთარ მომავალს. Ai, amas, ეს ვერ კულტურულ მემკვიდრეობას არ არის სენტიმენტალური რამ, რომელიც უნდა უბრალოდ უნდა შევინახო და ამაში ფული უნდა უყაროთ. Უზარმაზარი კაპიტალისტ და საინვესტიციო ეკონომიკა გააჩნია უზარმაზარი კულტურულ მემკვიდრეობას. Და ჩვენაირი ქვეყნისთვის, რომელსაც აქვს წინვალე კულტურული მემკვიდრეობის ეკონომიკის დატვირთვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამას ვერ ვაფასებ. ვანგრევთ მე რაღაცას ვაშენებთ, რომელიც აი არაფერი არ არის. ბატონო, მე მინდა კითხოთ ერთი კითხვა. რა უშლის ხელს აი ამ ცნობიერების ჩამოყალიბებას, თქო საქართველოში, ქართულ ინვესტორებში, რომ ეს არის? არ ვიცი, ჩვენთან ვისაც ფული აქვს, არ ვიცი, მე რა ხალხია რა. აი საქართველოში მდიდარი ხალხი არის ძალიან უცნაური და ახირებული ხალხი რა. მათ როგორი შოვეს ფული, არ ვიცი, ხა დიდად არც მაინტერესებს მათი რაღაცა ეს ბიოგრაფია, მაგრამ ვერ ხვდებიან საკუთარი ქვეყნის რეალურ ღირებულებას და რაღაცა ცოტა კულტურასთან წრალად არიან სიმართლე რომ გითხრათ. იმიტომ რომ როგორ შეიძლება, აი ვიყავი ერთი მაგალითი, სულ მომყავს ხოლმე პიცბურგში, ჰაინცი რო არის კეჩუპების ფირმა, ხომ იცით, ის კაცი იყო პიცბურგელი და პიცბურგის ცენტრი ამერიკის ერთ-ერთი ქალაქი, რომელსაც ფოლადის წარმოება იყო, ძალიან განვითარებული ქალაქი იყო და მე ფოლადის წარმოება 70-იან წლებიდან მოკვდა და ქალაქმა ფუნქცია დაკარგა და რაღაცა ძალიან საეჭო რეპუტაციის შენობის ისენი იყო პიცბურგის ისტორიულ ცენტრში. ამ ადამიანმა
დიდარმა, მილიარდერმა, ამერიკელმა, ჰაინცმა გაიღო ძალიან ბევრი ფული და აუძახა თავის მეგობრებს, დიდრებს და უთხრა რომ ხალხ ხალხი ხელიდან გვეკარგებო ეს დაუნთაუნი, სადაც ძალიან ძველი მაგარი შენობები დგას. გახდაო აი რაღაცა მოკლედ ძალიან ისეთი ადგილები, საეჭო რეპუტაციის ადგილების ასპარეზიო და მოდი კულტურული რაღაცა ფუნქცია შევძინოთ და დაუბრუნეთ დღეს ერთ-ერთი ყველაზე კულტურული ცენტრია, ერთ-ერთი ნიუ-იორკის და ვაშინგტონის შემდეგ პიცბურგი, იქაა ყველაზე მაგარი თეატრები, გალერეები. ჩვენთან დიდრები არ ვიცი, მანდამაინც უნდა წავიდნენ, უშნო კორპუსი აშენონ. მანდამაინც წავიდნენ, უშნო აგარაკი აიშენონ მერე. შეიძლება ახლა ეს უკვე იყოს რაღაცა პრეცედენტი, რომელიც ხალხს ექსკურსიებს მოვაწყობ. არ დამეზარება ახლა საერთოდ გავიცანი, დღეს გავიცანი ეს ხალხი ხო ეს ადამიანის და კომპანია სოკარტან კიდე არ შეიძლება არათუ არ მქონია. ვარ ახტაცებული და მე თვითონ მივიყვან ხალხს და ვაჩვენებ, რომ აი რუდუნებით, ფაქიზად კულტურული მემკვიდრეობისადმი მოპყრობის მაგალითი და ნიმუში. და როგორ გაუთხილა აზერბაიჯანული კომპანია ჩვენსაც და როგორ იშოვის ფულს და ღმერთმა შეარგოს. გააკეთოს იქ სასტუმრო ან კიდე რაღაც შენობა ჩადგას და ღმერთმა ხელი მოუმართოს. და ეს იქნება სხვებისთვის მაგალითი, რომ შედალოცვილო, რომ ანგრევ და ფასი არ იცი მე-16 საუკუნის შენობის, მე-15-ის და შუშის რაღაცა უაზრობას რო აშენებ და ღირებულე შანგრილას რო აშენებ, შანგრილას ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და მინდა ბატონო მერეკლის ბლოკი კითხვა დაუსვა და ამით ალბათ დავამთავროთ ეს ბლოკი. ბატონო მერეკლი, დოკუმენტური თვალსაზრისით როგორ არის ეს ასე ვთქვათ მოწესრიგებული და საერთოდ რა მაინტერესებს თვით რომ სოციალური პასუხისმგებლობა თქვენი კომპანიისა თავიდანვე ვთქვათ ასეთი იყო თუ ამისთანაც საშუალება რომ მოგეცათ ხელში შემდეგ ვთქვათ რაიმე შეიცვალა სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით თქვენს პროგრამაში. Socialul პასუხისმგებლობა ყოველთვის მაქსიმალურად მაღალი და მოწოდების იმავე კონკრეტულად ეს თუ იყო აი კულტურული მემკვიდრეობები იყო გაწერილი თუ ვთქვა აი ხლა რა თქმა უნდა შემავალია ამის გარეშე გამორიცხულია არსებობს ძირითადი პრინციპები მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ გაფრთხილება იმ გარემოსი არ დაზიანება არ დაზარალება და განსაკუთრებული სიფრთხილით მომყრობა კულტურული მემკვიდრეობის მქონე შენობებთან კიდევ ერთს დავამატებ რომ რა სახის ობიექტი არ უნდა აშენდეს იქ ეს იქნება გათვლილი პირიქით იმ კუთხით რომ იქ მდებარე აი ეს ისტორიული შენობა მაქსიმალურად იქნას წარმოჩენილი კი არ დაიკარგოს არამედ პირიქით ჩვენ შევეწყობით და ვადაპტირდებით იმაზე რომ აი ეს შენობა იყოს პირიქით უფრო წარმოჩენილი. კი ბატონო, კი ბატონო. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან დიდი მადლობა ბატონებო მორძანებისათვის. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის როგორც მოქალაქისათვის და სალომე დამეთანხმება ალბათ შეუერთდები ალიკოს ენთუზიასტრო. დიალოგის ორთაჭავს რომ გადახვალთ იქვე დაინახავთ არის საოცრება ჩვენ თვალწინ ასე. ესეთი და სხვა მრავალი როგორც თქვიან. ეხლა მინდა რომ სულ ცოტა ხნით შევისვენოთ და ცოტა ხნით არ გადაერთოთ. ძალიან საინტერესო შემდეგი ეთერი გველოდება. ჩვენთან ერთად დარჩით, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით.